ორი კვირის წინ ჩამოვიდა. არ ჩამოვიდა. ორი კვირის წინ ხო ჩამოვიდა. შევსებულები გასხული და წება ამოვიდა გააკეთე ისინი წება. ახალი გამოვლენია ახლა. ახალი არა, ხო გითხარი არა. ორი კვირის წინ. არ დამიმალია. ორი კვირის წინ. იმიშები მოხდა რა საქმეა. დავიბარეთ, მოვიდე და ასხეს რაღაცნაირად. შეულებული გენეტიკური ისა და. საერთოდ მითხარე თუ გამოაგზავნეს რაღაცეები. ხო გამოვიდა. არა, გამოაგზავნა ერთხელ. მოგამოაგზავნა ხო წუები იყო რა გააკეთე ამოვიდა გასვენებაში და გაკეთდა ა გასვენებაში თუ მოვიდა და მე გამოიარა ეგ მოსვლა არ არის მოვიდა სპეციალურად მაგეში აბა გასვენებაში იყო მითხარი იყო თან აფრა გადავიდა გასვენებაში მოვიდა ანუ გამო და გამოიარა ნო გადაგზავნე მაგ ეს სულათელი ყველაფერი და აპრილის ბოლოს კიდე მეორე ხარ ჩავიწერე აპრილის ბოლოს ჩამოვეს პირველ თავის ბრიგადასთან ერთად შევთავაზე სუნდას ეს ბრიგადა იყო შეგა დაუხარეთ თანხა თუ თქვა და თქვენი ბრიგადა ჩამოვიყვა და გააკეთე ამ ერთ-ერთ. შევთავაზეთ და ჩამოვარდა, თუ შეგააკეთე. აპრილის ბოლოს.